ცოტა მიღება ის რა შესაძლოა. დეტალებია მანქანა ავეჯია. ორივე ჩანს? მოდი მე დაში. სესხათ იყოს მე. ამბროლაურის ახალი გადამტვირთავი სადგური ექსპლუატაციაში მივიღეთ. უახლოეს პერიოდში დაიწყებს ოპერირებას. ოპერირებისთანავე დაიხურება ძველი ნაგავსაყრელი, ტერიტორია გამწვანდა, თანამშრომლების მიერ აქციის ფარგლებში დაირგო ხეები, მცენარეები, რაც გარემოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. კომპანიის ხელმძღვანელთან ერთად მოვინახულეთ ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ახლადაშენებული მყარი ნარჩენების გადამტვირთი სადგური, რომელიც უკვე დასრულების ფაზაშია და რამდენიმე ხანში დაიწყებს ოპერირებას. აღნიშნული სადგური მოემსახურება ამბროლაურის და ონის მუნიციპალიტეტებს. ამბროლაურში არსებული ძველი ნაგავსაყრელი დაიხურება და ფაქტიურად კარგ პირობებში მოხდება ნაგავის გადაზიდვა ამბროლაურის მუნიციპალიტეტიდან. დღეს მონაწილეობა მივიღეთ აქციაში, მოახდინეთ ტერიტორიის გამწვანება, რაც ხელს შეუწყობს ჯანსაღი სიტუაციის შექმნას ამბროლაურის მუნიციპალიტეტში.